კერძო სექტორის რომის კანონმდებლობაში შესული ცვლილებების გავლენის შეფასება სიტყვის ბიზნესი აცხადებს რომ სხვადასხვა რეგულაცია მათ შორის სამუშაო დროის აღწერა სტაჟირების რეგულირება შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის ყოვლის ვალდებულებამ კომპანიებში პრობლემების შექმნა კერძოდ გაიზარდა ბიუროკრატია და ხარჯები კერძო სექტორის ნაწილმა რეგულაციების გავლენის შეფასების თხოვნით ინვესტორთა საბჭოზე პრემიერს უკვე მიმართა Națiile care საჭირო ცვლილებების პაკეტს ამზადებს, რომელიც საქართველოს მთავრობას უახლოეს მომავალში წარედგინება. Კონკრეტულად, რა ცვლილებებს ითხოვს ბიზნესი და რა იწვევს მის უკმაყოფილებას შრომის კოდექსში შესული ცვლილებების შედეგად. გიგა ბენია გვერდება დეტალებით. გიგა, რითი ასაბუთებს ბიზნესი, კერძო სექტორი იმას, რომ საჭიროა ცვლილებების გავლენის შეფასება და გარკვეული შესწორებების შეტანა იმაში, რაც შეიცვალა შრომის კოდექსში. Ana, ერთი კვირის წინ გამართულ ინვესტორთა საბჭოს თომაზე ბიზნეს ასოციაციის მხრიდან დაყენებული ორი საკითხიდან ერთ-ერთი შრომის კანონმდებლობას ეხებოდა. Კერძოდ, ასოციაციაში სურთ რეგულაციების გავლენა შეფასდეს და გაირკვეს ამოქმედებულმა ცვლილებებმა ბიზნეს რა მოუტანა. Თავად კერძო სექტორის თქმით, დიდი არაფერი გარდა იმისა, რომ სამუშაო ადგილებზე ბიუროკრატია შეიქმნა, ბიზნეს კი ხარჯები გაეზარდა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში სამ ძირითად რეგულაციაზე საუბრობენ, რომელთა შეცვლა ან დახვეწა სურთ. Უფრო კონკრეტულად, კერძო სექტორში აცხადებენ, რომ თავი გამოწვევა სამუშაო დროის აღრიცხვა შრომის უსაფრთხოების სპეციალისტების ნებისმიერ კომპანიაში ყოლის ვალდებულება და სტაჟირების რეგულირება. Ამ უკანასკნელთან დაკავშირებით ასოციაციაში აღნიშნავენ, რომ სტაჟიორის უფლებები ხელშეკრულებით დასაქმებულ ადამიანებთანაა გათანაბრებული, რაც მათი თქმით პრობლემას უქმნის როგორც სტაჟიორებს, ისე კომპანიებსაც. Რაც შეეხება სამუშაო დროის აღრიცხვას, ბიზნესი ითხოვს აღნიშნული რეგულაცია მხოლოდ ისეთ სამუშაო ადგილებზე იყოს სავალდებულო, სადაც აღრიცხვა ელექტრონულადაა შესაძლებელი. Ჩვენ ვიცით, რომ შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის სავალდებულო ყოლასთან დაკავშირებით ბიზნესის პოზიცია არის ის, რომ ეს ვალდებულება გავრცელდეს მხოლოდ ისეთ სპეციფიკურ ადგილებზე, სადაც საჭიროა შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის არსებობა. დანარჩენ საოფისე იქნება თუ სხვა ადგილებში კი ეს ვალდებულება არ ქონდეს კერძო სექტორს. Ინვესტორთა საბჭოს ხდომაზე ყურადღებით იქნა მოსმენილი ეს საკითხები, მათ შორის ინვესტორთა საბჭოს წევრი სხვა ბიზნეს გაერთიანების მხრიდანაც იქნა მხარდაჭერილი და მივიღეთ დაპირება, რომ კი გადავხედავთ ამ საკითხებს, ვნახოთ რა არ მუშაობს ისე, როგორც განზახული იყო, როგორც ფიქრობდით, როგორც გვეგონა და ამ შემდეგ ვიმჯელოთ ან შევცვალოთ. ყოველ შემთხვევაში შეტყობინება დადებითია, მზადყოფნა იმისა, რომ მოდით ნახოთ თუ რამეა გამოსასწორებელი. Სწორებელი გამოვასწოროთ, ასეთ შეტყობინება არის. დანარჩენს დრო გვიჩვენებს ეს სამუშაო პროცესია და ბუნებრივია ბევრი დეტალი იქნება იქ განსახილველი და დასამუშავებელი. Კიდევ ერთი საკითხი, რომლის დახვეწაც ბიზნესურ სამსახურიდან დასაქმებულების გათავისუფლებაა. Როგორც იურისტი ქეთი ქვარცხავა აცხადებს, დღევანდელი კანონმდებლობით ბიზნესმა არ იცის, რა შემთხვევაში შეუძლია დასაქმებული სამსახურიდან გაშვება ან რეორგანიზაცია. დამსაქმებელთა ასოციაცია კი შესაბამის პაკეტს ამზადებს, სადაც ჩამოთვლილი იქნება, თუ რომელი ცვლილებები აზიანებს ბიზნეს სექტორს და რა არის საჭირო შესაძლებლად. გაერთიანებაში ამბობენ, რომ სამუშაო დროის აღრიცხვასთან ერთად შრომისა და მომსახურების ხელშეკრულებების გამიჯნაა საჭირო. Ირკვევა, რომ ხშირ ხოვაში შრომის ინსპექცია იმ კომპანიებს აჯარიმებს, რომლებსაც არა შრომითი, არამედ მომსახურების ხელშეკრულება აქვთ გაფორმებული. აღსანიშნავია, რომ რეგულაციები, რომლებიც შრომის ხელშეკრულებითაა გათვალისწინებული, მომსახურების ხელშეკრულებაზე არ ვრცელდება. ამასთან ბიზნესისთვის კვლავ დაბრკოლებაა გაჭიანურებული დავები, რაც ბუნებრივია არაერთ პრობლემას ქმნის. Აქტიურად მუშაობთ საქართველოს პროფკავშირებთან, რომ მოხდეს შეთანხმება გარკვეულ საკითხებზე და ერთიანი პოზიციით მოხდეს მთავრობასთან გარკვეული მიმართულებების წარდგენა უკვე როგორც საკანონმდებლო ინიციატივების, სადაც არა მარტო ჩვენ როგორც სოციალური პარტნიორების ერთი მხარე, არამედ უკვე ორი მხარე, ჩვენ დამსაქმებელთა ასოციაცია და პროფკავშირული გაერთიანება დაუჭერთ მხარს კონკრეტულ მიმართულებებს და ეს ვფიქრობ, რომ გაგვიადვილებს მთავრობასთან კომუნიკაციას და მათ დარწმუნებას, რომ გარკვეული მიმართულებებით აუცილებელი არის ცვლილებები. გავიაზროთ იმ კომპანიების ჩამონათვალი, სადაც ეს წესები შეიძლება უფრო გართულდეს. შეიძლება იყოს კომპანიები, სადაც ეს წესები უფრო უნდა გამარტივდეს. Ანუ პრაქტიკულად, ანუ უნდა იყოს მორგებული კონკრეტულად იმ საჭიროებებს, სასაჭიროებებით დასაქმებულების ინტერესებიდან გამომდინარე პირველ რიგში. Ანუ ზედმეტი ტვირთი არ უნდა დააწოს ბიზნესს, თუ ამისი საჭიროება არ არსებობს და თუ საჭიროება არის იმის, რომ ადამიანების უფლებები იყოს დაცული და ადამიანი უფრო უსაფრთხოდ გრძნობდეს თავს, უფრო უსაფრთხოდ იყოს შრომის პირობებში, მაშინ ასეთი სამსახურების პირობებში ალბათ კიდევ უფრო დახვეწა ჭირდება ნორმებს.
Garda აღნიშნული საკითხებისა, ბიზნეს ეგვე წელიწადი და ორი თვე აჯანდაცის სამინისტროსგან სპეციფიკური სამუშაო ადგილები ჩამონათვალს ითხოვს. აღნიშნულის არარსებობის გამო ბიზნესი გაურკვევლობაშია. მათმა ნაწილმა არ იცის, რამდენი საათი უნდა ამუშაოს დასაქმებულები 40 თუ 48 საათი. Ამასთან საინტერესოა ისიც, როგორ ასრულებს თავად კერძო სექტორი იმ რეგულაციებს, რომლებიც 2019 წელს ამოქმედა. Ბოლო 6 თვის მონაცემები არ გვაქვს, თუმცა შრომის ინსპექციის 2021 წლის ანგარიშის მიხედვით კომპანიების გარკვეული ნაწილი რეგულაციებს არ ასრულებს, რის გამოც ისინი პირველ ჯერზე მათ უბრალოდ აფრთხილებენ, შემდეგ კი აჯარიმებენ. Მადლობა გიგა, გიგა ბენიამ გაგვაცნო თუ რა ცვლილებები სჭირდება ბიზნესს შრომის კოდექსში და რატომ ითხოვს უკვე განხორციელებული ცვლილებების ზეგავლენის შეფასებას, რომელმაც კომპანიები როგორც ჩანს მნიშვნელოვნად დააზარალა. დღეს სამშაბათია.